დიდი მადლობა მორდენებისთვის. მე არ ვაპირებდი დღეს ამ პრესკონფერენციაზე, ასე ვთქვათ, მini პრესკონფერენციაზე ჩართვას. მე თქვა რა, სურვილი რომ მეთქვა რამდენიმე სიტყვა თქვენს წინაშე, გამიჩინა გუშინდელმა, აი სურვილი გამიჩინა გუშინდელმა დღემ, როდესაც სრული პასუხისმგებლობით ვაცხადებ, რომ გურიას და გურულებს გუშინ ჩაუშალეს ის დღესასწაული, რომელიც ტარდება ყოველ 19 აგვისტოს ფერიცვალების დღეს გურიაში. აგერ უკვე რა ვიცი, ალბათ 100-ზე მეტია. მე მაგალითად თვლი, რომ ჩემ პოზიციას მოგახსენებთ, რომ რა თქმა უნდა, ჩემი პირადად და ჩემი მეგობრების შესვლა ბახმაროში გუშინ გათვალისწინებული იყო მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ სურვილი ჰქონდა და ფერიცვალების ეკლესიაში შესულიყავით და დავსრულებოდით წირვას. ამიტომ წავედით ადრეანად, მაგრამ მოხდა ის, რაც მოხდა. ესე იგი, არა ამ რეგიონში მცხოვრები ადამიანები, დაახლოებით 50 კაცამდე იყო ალბათ, დახვდნენ, გადაგვეგობდნენ წინ და მიუხედავად ჩვენი მცდელობისა და ახსნა განმარტებისა, იყო ძალიან უსუსური ის, რომ უსაფრთხოების გამო თქვენ არ გაგატარებთ. ჩემი შეკითხვაზე თუ მის უსაფრთხოებას იცავდნენ, თუ იცავდნენ ვიღაც ან პიროვნების უსაფრთხოებას, მე ვთხარი რომ მე ტერორისტი არა ვარ და არ ჩემი მეგობრები და გვაქვს სურვილი რომ შევიდეთ ეკლესიაში მივიდეთ, შემოგთავაზეს რომ სხვა ეკლესიაში წავსულიყავით, თუ ახლა მას სამართლიანი პოზიციიდან შევხედავთ, პირდაპირ შემიძლია ვთქვა რომ თხი არ გავა, რომ რომელიმე არზე არ იყოს დიდი ასოებით აკრეფილი, რომ მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატს ნებისმიერი პარტიიდან რაც შეიძლება ხელი შეეშალოს გადაადგილებაზე, აგიტაციაზე, ამაზე და ეს კანონი გამოცემული არის თვითონ იმ ადამიანების მიერ, რომლებიც დღეს არიან ხელისუფლებაში. რა გამოდის, თავიანთ კანონს არღვევენ, აი მე კითხვა მაქვს, თავიანთი გამოცემულ კანონებს არღვევენ, მე ვარ მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი და ძალიან კარგად ვიცი, რომ ვინ ვიყავი იცოდნენ, იმიტომ რომ სანამ მე არ გამატარებდნენ, მანამდე გადაკეთეს სია, ნახეს ყველაფერი და ამოიკითხეს ბანკანის ნომერი, შემომხედეს და ხაზგასმული ვითომ იმით რა ქვია, მორიდებით და მოწიწებით, მაგრამ თხოვეს რომ წავსულიყავი უკან. თუ ეს კანონი მოქმედებს მხოლოდ იმ შემთხვევაში და იმ ადგილებში, სადაც პრეზიდენტი არ არის, ალბათ ესე არის. მაგრამ ჩემი საუბრის მთავარი მიზანი არის ერთადერთი კიდევ ერთი რამ, ეს გულდაწყვეტა გასაგებია რომ გურულებს ჩაუშალეს დღესასწაული, ტრადიციული დღესასწაული და ამას დღეს იმ სოფლებში, სადაც მე გავხდით, ამბობდა ყველა ჩემთან შემხედრი ადამიანი. იმათმა გაიზიარა ჩემი ნათქვამი, რომ ეს დღესასწაული არ შედგა გურიაში, არ შედგა ერთადერთი რამის გამო, რომ ეს დღესასწაული გადააქციეს ნაციონალური მოძრაობის სააგიტაციო დღედ. პირდაპირ ნაციონალური მოძრაობის სააგიტაციო დღედ. მე არ ყოფილვარ იქა, მაგრამ აგერ გურიანიუსი ბრძანდება და კიდევ სხვა პრესის წარმომადგენლებმა ერთმანეთ აღნიშნეს, რომ ჩოხატაურის გამგებლები და ეს პოლიცია, რომელიც აქედან იყვნენ ასულები, აღიგებდნენ იმ მაისურებს და იმ ატრიბუტიკას ნაციონალური მოძრაობის, ესეც კანონით აგზელულია, ამის უფლება მათ არ აქვს, მაგრამ ამას აკეთებდნენ და გამოდის რა, რომ ბატონი პრეზიდენტი და ხელისუფლება ჩოხატაურის რაიონის არის გარკვეული კატეგორიის ადამიანების ხელისუფლება, გარკვეული კატეგორიის ადამიანების პრეზიდენტი და თუ ხარისხობრივად ავიყვანთ, ჭალებში რა თქმა უნდა არსებობს ერთი პირველი ხარისხის ადამიანები, რომლებიც უჭერენ მხარს და უშუალოდ ნაციონალურ მოძრაობას დღეს, ან არ უჭერენ, მაგრამ არ ამჟღავნებენ ამას ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით და ადამიანები, რომლებიც სხვანაირად ფიქრობენ. ეს ადამიანი მეორე ხარისხოვანი ჭალებში რა თქმა უნდა, ჩვენ მიგულისხმებით, ჩვენ ვართ ესენი და ასეთი ადამიანები არ უნდა მოხვდნენ იმ დღესასწაულზე, რომელიც არის სახალხო დღესასწაული და იყო ყოველთვის ასეთი. ამიტომ მე თავარი მიზანი ახლა ჩემი თქვენთან საუბრის არის ის, რომ მე პირდაპირ ვთხოვ იმ ორ ქალბატონს, რომლებიც ალბათ იყვნენ გუშინ იქ ხალხისტაბად ბახმაროზე, მე ვლაპარაკობ ჩოხატაურის გამგებლობის მოსყიდულობაში, ქალბატონი ლალი იმედაშვილი და ქალბატონი ბანდანა ჯინჯარაძე, ჩემი კოლეგა, მაჟორიტარობის კანდიდატი ნაციონალური მოძრაობიდან. თხოვ რას, ერთ-ერთ რაღაცას. მესმის, რომ ეს ორივე ძალიან განათლებული ადამიანია, თვითონ სფერო მათი მოღვაწეობის არის ისეთი, რომ არ შეიძლება განათლებულები არ იყვნენ
მესმის რომ ქალბატონი ლელა გახლავთ ფილოსოფოსი და ძალიან კარგი ოჯახის შვილი მესმის რომ ისინი ამას რას გუშინ იყო ჩაფიქრებული იყო პრეზიდენტისაგან მაგრამ და ისინი ამას ვერ შეცვლიდნენ ვერაფერს ვერ მოახერხებდნენ მაგრამ არსებობს შეფასება მე მითხრა ვკითხო პირდაპირ ღიად და საჯაროდ და თხოვრო გამცემ პასუხი თვითონ მოეწონათ ის რომ თემურ ჭვასელი მათი რაიონის მაჟორიტარობის კანდიდატი და აი ქალბატონი მანელას კოლეგა არ შეუშვეს ბახმაროზე. აი ეს ერთადერთი კითხვა მაქვს და მინდა რომ ამ კითხვაზე მივიღო პასუხი. და საერთოდ რომ ეს სახალხო დღესასწაულზე უამრავი ადამიანი ჩემთან ერთად არ შეუშვეს. ეს მხოლოდ მას შემდეგ მოხდა, როდესაც ეს ადამიანები მოდიოდნენ და ზოგიერთი ადამიანი მესალმებოდა, ან ზოგიერთს გაზეთს აძლევდნენ ჩვენები იქ რა ქვია იმ გაზეთს რომელიც ქართული ოცნების გაზეთი გახდა და საკმარისი იყო ასეთი გაზეთი ვინმეს ხელში ჭეროდა ან უბრალოდ მე მომსალმებოდა იმათი კარი დაკეტილი იყო იმათთვის ბახმაროს კარი იყო დაკეტილი აი ეს შეკითხვა მაქვს ამან ქალბატონთან ძალიან დიდი მოწიწებით ძალიან დიდი პატივისცემით მათ მიმართ მაგრამ ძალიან მინდა რომ ამ კითხვაზე გამცემ პასუხი როგორ შეაფასებენ რაც მოხდა გუშინ ბახმაროში ძალიან დიდი მადლობა